გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ მისტერ ლაშა, მოკლედ სახელში შევიცვალე, დავიწერე მისტერ ლაშა, ლოგოც შევიცვალე. მოკლედ ჩემს სახლს დედის სახლები დაიწყება, იმიტომ რომ ავედით უკვე 100 გამომწერზე. მოკლედ და ახალი სერია ერთად საგივონდით, მოკლედ ფულის შოვნის პირველი დღე გვაქვს მოკლედ დღეს. მოკლედ ძალიან ცოტა ნახვები არის ამ ბოლო დღეებში, ვაიმე კარი მომამტვრია კი რა. ესე რომ მოკლედ ძალიან ცოტა ნახვები არის, ესე რომ შეიძლება ცოტა ხანი არხზე პაუზა ავიღო და დიდი ხანი აღარ დაიდოს ვიდეოები, ან დაიდება, მაგრამ ნუ ძალიან იშვიათად რა, 5 დღეში ერთჯერ ან 4 დღეში ერთხელ, ნუ დაახლოებით ასე რა. მოკლედ ეს არის ჩვენი ახალი სერიალი, მოკლედ მისტერ ლაშა ქვია და მოკლედ დღევანდელ ეპიზოდში მოკლედ უნდა ვიშოვოთ ბევრი ფული, მაგრამ აი აქ სადღაც ჩემი სახელოსნოა და უცებ დამავიწყდა, წინ არის. სახელოსნო მაქვს ბიჭო, ახალი მანქანებიც მაქვს ჩამოსაყვანი, ეს ჩემი ბემვეა, მოკლედ ძალიან ცუდი როჟაა რა ჩემი აზრით. რავი, არ უხდება რა ეს ფერი და რაღაცა, მაგრამ არც ისეც ცუდი რაღაცაა რა, მაინც ასწორებს ამის გარემო. და ცოტა ნელიცაა ბიჭო და რა ვიცი რა. ღამე ახალი უნდა დავითრიო ჯერ ჩემთვის, მაგრამ ესენი მყავს გასაყიდი რა ბიჭო, აქ აი ეს არის ჩემი გარაჟი. აი ეს მანქანა არ ვიცი ვინ მოაყენა აქ, მაგრამ აი ეს არის რა ჩემი ის სახელოსნო. აი აქ ვაკეთებ მანქანებს, კაროჩე. აი ესე. ცოტა ავუწიოთ ხმა. აი აქ ვაკეთებ მანქანებს. აი ესე გადმოვიდეთ. ხო, აი აქ ვაკეთებ მანქანებს, მოდი ვნახოთ აბა შევმოწმოთ. ნუ მე ვარ არახელოსანი ამჯერად. ისინი არ მყავს დაქირავებული მუშები. რა ვიცი, მაგრამ მაშინ ხედით რა კაი მოტორია ბიჭო, 12 ცილინდრიანი. დავხურეთ, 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 დავხურეთ. და ეხლა ნუ წავიდე რაღაც ადგილას. კი არა და ეხლა მივალ იმ ადგილას, აი იმ ადგილას სადღაც და აი აქ ამ ადგილას სადღაც ამ სოფელში ერთი სახლი არის და მოკლედ მაგ სოფელში შემდეგ ერთი კაცი მანქანას ყიდის, ესე რომ მაგასთან უნდა მივიდე რა, ძალიან დრაგსტერი მანქანაა გეუბნებით. აქიდანვე დრაგსტერი მანქანა უნდა შევიძინო. ხო, და რა ვიცი, მერე გაასწორებს რა. მე პირადად ეხლა მოდი აქედან ავიდი, რაღაც ქვემოთთან მოკლედ ან წავალ. ხო რა, ძალიან კაი მანქანა და მშვენიერ ფასშიც დავითრევთ. დაახლოებით 35,000 დოლარი ღირს რა, რაც ჩვენთვის არაფერია რა. ჯერ გვაქვს ძალიან ბევრი ფული, ესე რომ არ გაგვიჭირდება ბევრი ფულის შონა აქ არ პარკინგში. ნუ ბრაულ სტარსის მუღამი დიდად არა მაქვს და ვერ ვიღებ ვიდეოებს ბრაულ სტარსზე და ზოგადადაც მინდა რომ ახალ ბრაულერებზეც გადავიღო ვიდეოები. ნუ გადაღებული მაქვს ორივე ბრაულერზე, ნოლიზეც და ვენდიზეც, მაგრამ ნუ უბრალოდ არ დამიდია რა და რა ვიცი, ცოტა ხანში დავდებ რა, როდესაც დავინახავ რომ ცოტა აქტივი არის. შემდეგ უკვე დავდებ რა. უკვე უნდა მივიდეთ ახლა. ჩემი. ნუ ახლა არც ისე თუ ის არის რა, რა ვიცი, 35,000 დოლარად არც ისე, მაგრამ ერთი 100-ში მაინც უნდა გავყიდოთ რა. ნუ ეს ჩვენ სახელოსნოში ვარემონტებ ხოლო სხვაგან მაქვს და სხვაგან ვყიდი. აი აქ ახლა დაურეკ, უშ შენი ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. აი რას აკეთებ ჩემი ძმა? ახ რა მოხდა? აი ესე აქ დავაპარკინგებ და დავურეკოთ მოდი აბა. ახ შენი. დავურეკოთ და კითხოთ აბა სად არის. ალო გისმენთ ვინ ხართ? ლაშა ვარ, მე გესაუბრეთ ხომ იმაზე რა ქვია, მანქანის კლიენტი ვარ რა. კი, ჩემ თავი საუბრეთ რა. ეხლა აგიხსნით სახლს და იქ მოდით რა. თან ახლა ახალად უნდა ჩამოვიდე. წასულიყო ამ მანქანით და დამელოდეთ ჩემ სახლთან რა, აი ლოკაციას ჩაგიგდებთ. კაი. კაი, ჩემო ძმა. ლოკაციას რომ ჩაგიგდებს, ერთ წუთი ჩამიგდებს ეხლა ლოკაციას რა. ჩამიგდო და არ ვიცი რა, ეხლა რატო არ ჩანს არ ვიცი, მაგრამ ალბათ ტრასაზე რო გადავალ გამოჩნდება რა. ჩამიგდო ეხლა 10 წუთი ამას ველოდი, აშკარად არ იცის რა კარგად ლოკაციის ჩაგდება რამოდენიმე. ბიჭო, სად ჩემი ჯარ ჩააგდო ლოკაცია? აი ეგ ხო აჩვენებს, აი აქ. რო კაცის. არის? ახ ჩიმი. ტექნოლოგიებიც აფრინენ ბიჭო უკვე რა. ბიჭო, ეს ჩემი მე უნდა გავტესტურო, არც ისე ნელია, მაგრამ რავი ახლა რა, არც ისე უჩქარი არის. აქ აი აქ უნდა იყოს ბიჭო მისი სახლი, რომელია ახლა, კაი კი აქ. ალბათ ეს. არა, ეს აქა. ალბათ ეს არის ხო? ვა, ხო, ეს ვინ ქალია ბიჭო? გამარჯობათ ქალბატონო, მანქანას თქვენ ყიდით? მანქანას თქვენ ყიდით ქალბატონო? კი, ერთ წუთი მაცარე კაცო, ჩემ ქმარს ველაპარაკები. კი, ხო, ჩემ ქმარი ყიდის რა. ხო, დაველოდები ეხლა და რომ მაინც როდის მოვა? ცოტა ხანში, მე რა ვიცი. რონი ეხმა ხმას? ხო და მეგობრებო, მოიწონეთ ეს ვიდეო რომ გავაგრძელო რა, იმიტომ რომ თუ ამ ვიდეოსაც არ იქნება დიდი აქტივი, ცოტა ხანი პაუზას ავიღებ რა და შემდეგ გავაგრძელებ რა, რა თქმა უნდა. ბიჭო, საით არის ბიჭო ეგ კაცი რა ეხლა? ჩამოვალო და მე რავი. აქ ხო არ გავის, მოდი ასე გადავაყენე მანქანას აქ, იმან ხო უნდა მოაყენოს. მოკლედ მეგობრებო, როდესაც მოიყვანს დაგიბრუნდებით რა. ხო, როდესაც მოიყვანს დაგიბრუნდებით რა. ვახ, ჩემი რა ხდება? მეგობრებო, მოიყვანა, კაროჩე და ეს მანქანა რა. კაროჩე, 35000-ად ყიდია მას რა. გადაგიხდი ახლავე, კაროჩე. და ეგ არის რა, წავიყვან რა. ხო, კაი, წაიყვანე, წაიყვანე. თან გავიგე მეგობრებო, რომ 300 ცხენის ძალა აქვს ამას რა, იმას შეხედეთ. 300 ცხენის ძალა აქვს, რაღაცები აქ ამოღებული, საკმაოდ მიჭეჭყილია. აი აქ წინიდან რაღაც მიჭეჭყილია. კაი, ხო მიმყავს რა, ფული ხო ჩამგერიცხა. იგი ჩემო ძმაო. რა ეს საბარგულიც დიდი აქვს. მიჭეჭყილია ბიჭო, ამას დავატონინებ კარგად გავე. მე წავედი კაცო, მე და ჩემს ძველ საქმე მაქვს. აი თქვენს პატრონს ბიჭო. ისე ამას კარგად გავაკეთებ ეხლა. და უკვე ძალიან კარგად დავატონებ ბიჭო, 200 300 ცხენით წესით არ უნდა იყოს ძალიან სწრაფი, მაგრამ ვახ. არა ხო არ არის ჩემი BMW აქ დავტოვებ, მოდი აქ დავტოვებ. ჩემ BMW-ს 400 ის აქვს ბიჭო და ამას რატო აქვს ისე ცოტა? ამას ძალიან ცოტა აქვს, ალბათ თან მილეწილიც არის და ეგ პუნქტია. არა, ნუ ცუდად არ დადის ეხლა კაცო მილეწილზე. ხო, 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 ჩემი რამეს არ მივასკდეთ ეხლა. რამეს არ მივასკდეთ. ბიჭო, რა ხდება ეს რა არის? ჩემი რა ჯანდაბაა ბიჭო ეგ. აქედან უკვე მოკლე გზიდან ავალ, მოდი. ბიჭო, მაცადე რა, გამატარე რა. ვახ, ჩემი გამჭვირვეებია ისინი კი რას აკეთებენ. მე ხდება ბიჭო, დალეწილი ტრაქსტერით მოვდივარ, კაც, რა იცი სად გავყევი ავარიაში. ახ. ვახ, რა შვები აზი არ ვარ, მაგრამ დაიგიდეთ თქვენ კიდე რა. კაი, სულ მივხვდი ეხლა სადაც უნდა წავიდეთ. ბიჭო, რა ხდება ეს პლოტიმზე მოვდივარ ძმა. და კაი, ბევრი მანქანა მაინც არ დადის დღეს ქუჩაში. აი აქედან ავალ რა, მოდი მოკლე გზიდან. ბიჭო, მოკლე გზიდან კი არა, შორი გზიდან მივდივარ უფრო მე მგონი. არა, არა, აქვეა ხო. ესე მოვედით რა, ესეც ასე რა. აი აქ არის სადღაც. აი ამას გავივლით და ჩავუხვივთ და ეგ არის. ბიჭო, ნელ-ნელა უკვე ვისწავლე ბიჭო აქ ქალაქში ცხოვრება რა. გზები რაღაცა რაღაცა ქუჩა მუჩა ხო უნდა იცოდე ესეც. ბიჭო უკაყოფილ რა. ვახ, ჩემი ვისწავლე მეთქი რა ვიცი ეგრე. ეგრე მახსოვდა კაცო მე რა. გამატარე ძმა, გამატარე ჩემია ეს. კი. ეს მანქანა ბიჭო ვინ აპარკი ბიჭო რამდენი ხალხია ძმა. ვახ, შენი აქ ბიჭო ეგ მაგარი გასაკეთებელია ეს. მიდი ახლა ბიჭო გაიწიე რა, ხედავ რა ხო საქმე მაქვს. როგორ ჩამოუწიო შე ჩემა. კაი, მიდი და უნდა მომიგდე და ეგ არის. აღარც ამას აღარ აღდებ, გაფუჭდა თუ რა იხლა. დავაწექი არა და. ეხლა წამოვიდეთ წინ და ეგ არის. დავაწვევი ამ დედამოწმულ. ბიჭო რა, ესე გაგინევიებს იმენა რა. აი ეს ჩამოვიდა. ბიჭებო, რა ხდება აქ? დავიშალეთ კაცო რა, რამდენი ხალხია აქ კაცო რა. შენ ვინ გეკითხება მე აქ გამივლი თუ არა ყველას თავის საქმე. აი ეს ქალი ბიჭო იქ არ იყო სად წავიდა ჩემი. ქალბატონო თქვენ გამომყევით თუ რა ქინით? ჩემი გამარჯობათ, გამარჯობათ პატრულო. გამარჯობათ. აჰ, ეს ავიღოთ რავი, ესენი გავაკეთე მას. აუ ბიჭო, რატო დავკეტი ჩემ? აი ეგ. რა რემოვეზი ხარ ბიჭო, ანუ რა ხდება? აუ აქ რატო დავჯექი ვაფშე? დავუშვი შენი მანქანა. ბიჭო, რას აკეთებს ეს? ანუ ხო უნდა იქ ჩამოვიდეს ქვემოთ რომ მე. აი ეს. აი ეს. ბიჭო, რას შვები შენ? გადმოდის ბიჭო მანქანიდან თუ რა შვება? დრიფტ ხო? ჩამოეხა. აჰა, რემოვეზი ქარო, აჰა, ბიჭო, ხო დავაშვა. კიდე რა გინდა შენ ძმა? აუ ბიჭო, ამდენი ხანი მაგის ბიჭო, გაჩე მანქანაო რა, შენ ბიჭო. თქვენ კიდე ნუ ის დაცინი ხართ ვაფშე რა, თქვენს პატრონს დამდგარი მარტო უსაქმურად რო ხართ. აი ეს. პრინციპში ეხლა აი ესე. უკვე შემდეგ ეპიზოდში წესით გავყიდით, მაგრამ აუ ბიჭო, ნერვები მეშლება უკვე ამ მანქანაზე. კარგად დადის, მაგრამ ჯერ ეს არის. აი ეგ არის დავაი, დავაი. ჩავაქროთ და გადმოვიდეთ და ეგ არის. აი უყროთ, უყროთ და გავაკეთებ ეხლა რა ბანე და აი ძმა, ვის დაცინობთ თქვენ ვაფშე? კოსმონავტი ხარ თუ აქ რა? ეს კოსმონავტი, რამდენი ხალხი დადია? ვა ეს ქალი, ერთეგივები რომ არიან. ახ, რამდენი ხანი ჭირდება რა. დეთ აი აქ ეს გადამოვიტანოთ, აქ კლუჩები მინდა, სად არის? აი ეს ავიღოთ, ესეც, ეს ახალი პორბადი პრაგრიშკა მაქვს, თქვენ რო წახეთ ისე. მოვიტანოთ აქ, ესე ჩავამაგროთ. ოხ, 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 ოხ. ჩავამაგროთ აქ, ატვიორკა უნდა იყოს კიდე, ატვიორკა ესე ავიღოთ. ავიღოთ, აი ესე მივამაგროთ ეს ბორბალი ესე. ახლა ესეც ავიღოთ, რომ კარგად მოვუმაგროთ. ბენზინსაც ჩავასხავ, დავზეთავ და ნახოთ აბა ეხლა. როგორი იქნება, დავაი, ეგეც ეგრე, დავაი, დაიზეთა. დავაი, ჩამოუშვი. ჩამოუშვი და უკვე იქითკენ მოტორს გავაკეთებ. და ეგ იქნება რა. ე ბიჭო, მალე ჩამოვიდეს ეხლა რა, ჩატარება. ავაი და მოტორსაც გავუსწორებ და ეგ იქნება თუ იქიდან აქ ბიჭო ამას მარჯვენა მხარეს აქ ბიჭო რული. ერთ წუთი ბიჭო მაცადეთ დავჯდე. გავიყვან ამას, გავიყვან. ავაი, ეგეც ეგრე. აიყვანა. ავაი. ბიჭო ხო გავაკეთე ეს დედამ. აი ეს გაკეთდა უკვე გაკეთდა, რაც გაბაგა ალბათ წაღარ. დავაი ჩამოვიდა მანქანიდან. ეს ავიდეს ვაფშე ეხლა და. წუთით ჩემო ძმებო ავიდეს ეს და ნახოთ აბა კაცი. გავაკეთე მეგობრებო და უკვე შემდეგ ეპიზოდში დაგიბრუნდებით ახალი ჯიგრული მანქანით რა, ალბათ ძალიან ბევრს გაწურავს ეს მანქანა ესე. აბა და აბა ჰო.